სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში 30 აგვისტოს ახალი რეგულაციები ამოქმედდა. ახალი ნორმის მიხედვით, თუ ბავშვი 5 დღის განმავლობაში ბაღში არ გამოცხადდება, მას ავტომატურად ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე გარიცხავენ. ახალი რეგულაცია ამ დროისთვის ბათუმის მეოთხე ბაღის უკვე სამ აღსაზრდელს შეეხო. ცვლილების შესახებ ინფორმაციას არ ფლობდნენ მშობელთა კომიტეტის წევრები. თამარ თედორაძის განცხადებით, ახალი რეგულაცია ბუნდოვანია. ვფიქრობ, რომ ეს არის უფლებების შელახვა, გამომდინარე იქედან, რომ არ არის დაკონკრეტებული, ანუ ბუნდოვანი არის ეს კონკრეტირება არ არის მითითებული ამ მხრივ. ბაღების გაერთიანების დირექციამ წერილობითი შეტყობინების საფუძველზე უნდა გამოაგზავნოს თუ რაიმე ცვლილებებს აპირებს. წერილობითი შეტყობინება ჩვენთვის იქნება უკვე გაფრთხილება იმისა, რომ მოსალოდნელია ასეთი ცვლილება და მშობლებიც, რა თქმა უნდა, ინფორმირებული იქნებიან. მეოთხე ბაღის დირექტორი მშობელთა ნაკლებ პასუხისმგებლობაზე საუბრობს და აცხადებს, რომ მშობლების წინასწარ ინფორმირება მას არ ევალება. საინფორმაციო ბუკლეტი კი საბავშვო ბაღში საინფორმაციო დაფაზეა განთავსებული. თუ ვერ მოერგებიან ბრძანებებს და შინა განაწესს ჩარჩოში ვერ მოთავსდებიან, თავისთავად აღმოჩნდებიან გარეთ. მე არ ვიცი ამან რატო გამოიწვია ესეთი აზრთა სხვადასხვაობა. არა, რატო უნდა შევატყობინო? მე არა მაქვს ის პრინციპი, რომ ინფორმაციებს ვაწვდიდეს სახლში. მე ვალდებული ვარ აქ მოსულ მშობელს ვაწვდიდე ინფორმაციას და არავინ არ განიცდიდეს ინფორმაციის ვაკუუმს. საბავშვო ბაღებში რეგულაციების შემოღება მაღალმა კონტინგენტმა განაპირობა, აცხადებს ბაღების გაერთიანების მოვალეობის შემსრულებელი. მისივე თქმით, ახალი ნორმა მას შემდეგ ამოქმედდება, რაც მშობლები სრულიად იქნებიან ინფორმირებულნი. უკვე გათავისუფლებული ბავშვები კი საბავშვო ბაღებში დაბრუნდებიან. ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს ყოფილიყო, არ ყოფილიყო კანონმდებლობიდან ძალიან შორს. ეს არის ხუთი სამუშაო დღე, როდესაც ერთმანეთის მიყოლებით ბავშვი აცდენს ხუთ სამუშაო დღეს, თავისთავად იგი თავისუფლდება საბავშვო ბაღიდან. ვინაიდან ეს ესე მოხდა და მშობლისთვის ეს არ იყო ცნობილი და იგი მხოლოდ 16 რიცხვში გამოცხადდა და მას ოჯახში ვერ მიუტანდნენ ამ ინფორმაციას, მე ვთხოვე ქალბატონ ირმას და დავუშვით გამონაკლისი ამ შემთხვევაში და ვთხოვე, რომ აღედგინა ყველა ეს ბავშვი. თუმცა გულწრფელად გითხრათ, ესეც გადახვევა არის იმ რეგულაციიდან. ბათუმში არსებულ საბავშვო ბაღებს დღეს კიდევ ორი შეემატა: ახალი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები ადრელის დასახლებასა და ლერმონტოვის ქუჩაზე ქალაქის მერმა გახსნა.